მარიკა რა მოხდა? შენ ხო კარგად ხარ? კი, ირაკლი, მე კარგად ვარ, მაგრამ ყველაფერი გავკარგეთ. ჭურჭელი, თეთრეული, აი ყველაფერი. როგორ? რა მოხდა მარიკა? რა მოხდა და თამარ, ქეთევან, თქვენი სახლი გატეხეს. აი მე კეთევან, თამარ, ხურები გამოსილი. ვაიმე რას გავს სახლი? ვაიმე რა ხდება აქ რა ამბავია? ლაშიკო წამოდი რა ვნახოთ საძინებელშიც რა მოიპარეს წამოდი. მიდი ქეთევან შენ ნახე მე რაღაცი გიდივა. ვაიმე გეხვეწები რა ლაპარაკის თავი არ მაქვს. წამოდი მე მარტო ვერ გამოვწევი სიმძიმე კარადას წამოდი. დარეკეთ სასწრაფოდ პატრულში, რომ გადაკეტო მთელი ქალაქი და დააკავო მის დამნაშავე. ვაიმე კარგი რა თამარ სხვა რამე მოიფიქრე, სადაც გადაკეტილია მთელი ქალაქი. ვაიმე შენ კიდე რამდენჯერ მასნევ აღარ შემიძლია ეს. კარგი, თამარ, ნუ ნერვიულობ, ირაკლი რეკავს უკვე პატრულში. მარიკა ისეთი განერვიულებული ვარ, აი საერთოდ რა წაიღეს, ან რა არ წაიღეს, რა დაიკარგა ვერ ვხვდები. აიმე გული მიგზნობს ძალიან ცუდს რა. ლაშოსო ჩემი ნოკიის დამტენი მაჩუ. ვერ პოულო. რა უხნა ეხლა მე, ა? დავრეკე პოლიციაში და მალე მოვლენ. ვაიმე მადლობა მეზობლებო, რა უთხარი? რას ვეთყოდი თამარ ახლა? კრიმინალია და მალე უნდა მოხვიდეთ თქო, თამარჩიკ. კიდე რა უთხარი, იცი? თუ სიმპათიურ თანამშრომლებს გამოაგზავნით, ცუდი არ იქნება თქო. ვაიმე ირაკლი, ისეთი განერვიულებული ვარ, რომ მაგის თავიც არ მაქვს. მოიცა ირაკლი. შენ დამტენს არაფერი არ უთხარი. ნოკიას დამტენი რომ არაფერი არ თუ. კარგი რა ლაშარა. კარგი რა. არ მეტყვებინა რა. ვაიმე საძინებელშიც შესულად ის საწოლი მაინც ამელაგებინა რა სიტყოდნენ. სიტყოდნენ ორი ქალია სახლში და საწოლი ვერაულაგებია. ქეთევან ოქროულობაც აწაღებული. რა მოუტანეს რო წაეღო? რაც მოუტანეს რაღაცა, ორი ისი ძედუკეთია. თამარ და სამზარეულოდან ბევრი რამ არის დაკარგული. ვაიმე მარიკა არ მითხრა, ესე იგი ნიჟარაძეების ვერცხლის კოვზი, თიკას ძვირფასი თეფშები, ბოჰემიური ბროლის ლარნაკი ჩეხოსლოვაკიიდან ჩამოიტანა ცისანა დედაშენმა მარიკა. ვაიმე ცისანა მარიკას კუზნეცოვის თეფშები. ის ძვირფასი ჭიქები ყველაფერი გაზიდულია. ჩემი დამტენი გამოგჭას ფოტოჟურნალ. ნოკიას დამტენი ორიგინალ. კარგი რა ლაშარა. თამარ, რა მაინტერესებს იცი? თქვენი არის რამე დაკარგული, თქვენი. არა ირაკლი, ჩვენი არა. ვერაფერს მიაგნეს გადავრჩით. რა გიკვირდა ირაკლი თამარის დამალულს ვირას მიაგნენდა. ნეტა ჩემი დამტენიც იქ დაგემალა რა. კარგი რა ლაშარა. მარიკა ის შენი გაფუჭებული მიქსერიც წაუღიათ. აი რა თუნდოდათ? თამარ, იმათ რა იცოდნენ ის მიქსერი გაფუჭებული თუ იყო. მე უფრო ის მიკვირს რომ შენ ხო იცოდი რომ გაფუჭებული იყო და შენ რა გინდოდა?
ამეგზად ამებნად ავგზა რა. არ ვიცი რა. შენ კიდე რა თენი ვერ იპოვე შენი დამტენი. ვერ ვიპოვე ვერა. ეთქობა ნახეს რომ ორიგინალი იყო შეამჩნევ და კარგი რა ლაშა რა. კარგი რა. დათო, იცი რა უნდა ვქნა ჩვენ? რა? ინტერპოლი უნდა ჩავაყენოთ საქმის გულში. გადაკეტონ და ყველაფერი გადაკეტონ. ევროპა, აზია, მთელი მსოფლიო მე დარწმუნებული ვარ, რომ აქ პროფესიონალები მუშაობდნენ, ლაშა. შენ გეცინება, იცინე პროფესორო. ეს კიდე ჩემ მობილური 400-ია დარჩენილი. მე დავხელა რომ დაждდება. კარგი რა ლაშა რა. კარგი რა. ისე მართლა როგორ გააღეს ეს საკეტი მე ვერ ხვდები რა. როგორ და გაფუჭებული იყო, რამდენჯერ თქვი, გამოვცვალოთ საკეტი, ვინ მომისმინა, ვინ? კარგი და ლაშა, კარგი. რა კარგი რა ლაშა. რამდენჯერ თქვი, რამდენჯერ? რამდენჯერ და 8ჯერ თქვი. 7ჯერ რომ ეთქვა, 6ჯერ, 5ჯერ, 4ჯერ, 3ჯერ, 2ჯერ, ხო კიდევ ხო? 8ჯერ თქვი. თიკა. აი, რა უცამა, რა იყო? რა იყო რას გამიხეთხავ ხოლმე გულთ მომვარდები. მიდი ნახე მაცივარში ცივი კისელი უნდა იყოს და მიუტანე ჩემ დასმოსული. მართალია, თიკა, მაცივარში არ მინახე, იქნებ შემთხვევით შეაგდეს. ნახე რა ჩემი დამტენი რა. კარგი რა ლაშა. კარგი რა. ვაიმე, არაფერი არ არის საერთოდ, სულ გამოუცერიალებიათ მაცივარიც. ნუ ახლა მაცივარი ვინ გამოაცარიელა-დილით, მე კი ვიცი. კარგი რა ლაშა რა, კარგი რა. კარგით ხახნო რა. სულ ცუდზე ნულაპარაკობთ. მოდი, კარგიც აღვნიშნოთ. აი მაგალითად ძალიან კარგია ის, რომ ქურდებმა ტელევიზორი არ წაიღეს. არა ლაშა. მეგეთქვი მარიკო. მეგეთქვი რატო არ წაიღეს ეგ ტელევიზორი? რატო და რომ იქონათ აქ ყველაფერი ქურდებს რომ გაქონდათ, ესე იგი ჩართეს და საინტერესო არაფერი გადიოდა და დატოვეს. კარგია ირაკლი, კარგია რა. იუზა ხო. არაფერი ხო. მოიცადე გავალი იქით აქ ყაყანია. აი მაგალითად ისიც კარგია, რომ ქურდებმა ფულს და ოქროულობას ვერ მიაგნეს. მართალია ჩემი მარიკუნა. მართალია თქვენ რა გიჭირთ ხალხო? კიდე კარგად გადარჩით. აი ჩემთან რო შემოძვრა ქურდი სახში? ქურდი რო შემოძვრა ჩემთან სახში, დღემდე ჩემთან არის. და დღემდე რაღაცეები გააქვს ჩემი ოთახიდან. იხუმრე პროფესორო. მე კიდე მობილურის დამტენი დავპარგე. დავხელა ეხლა მე. რითი დავტენო? აღარ გამოხვიდე შენ იყავი სახლში, კარგი ხო, კარგი. რაო? აი რა გული აქ ამას. რა გითხრა რაო? თქვენ არ ინერვიულოთ ბიძიკოებო, მთელი უბნის ძველ ბიჭობას ფეხზე დავაყენებ. ვაიმე, აი მაგკაც ხომ არაფერი ეშლება. არაფერი არ ეშლება. ანანა რა გჭირს არიტყვი? მე რა ვქნა სალამი არ ვიცი რა. წარმოიდგინე დღეს არის ჩემი გადაცემის ჩაწერა და ყველაფერი არის მზად, სტუმარი ყავდა შეთანხმებული და ეხლა მირეკავს ეს გურამი ამცალია და ვერ მოვდივარო. გურამი ვინ არის? რეპტილიების სპეციალისტია. ყუს სპეციალისტი. ყუს სპეციალისტი ყავს? რა სასაცილო იქნება? აბა არ უნდა? აუ ისე ვერ ვიტან ყუს, რაღაც ბოთე ცხოველია რა. რა? მოიცა სალამე შენ ვერ იტან ყუს? მოიცა შენ სანდრო არ გინახია ხო რაც ჩვენ პიკნიკიდან ჩამოვედით? არა, არ მინახავს. 1 საათის წინ დაურეკე და ჩვენი კორპუსის კუთხეში ვარ და მოვდივარო და. ნეტა რამე ხوار შეერთხვა. აგიყვანდა ისე შეგიყვან. აბა მოვედი. აბა უთხარი გოგოებს გამარჯობა. დაჯექი. როგორ არის? ეს რა არის? ეს არის ჩემია. პიკი, ტყეში ვიპოვე. ნახე რა წყნარი და საყვარელია. პიკა. შენია? ხო. წყნა.
უი, იცი ბავშვობაში წყნარი რო ვიყავი, ბიძა ჩემი კუს მეძახდა. სანდრო, სად იყავი აქამდე? სად ვიყავი და ბიკი ძაღლივით არის, გასეირნება უყვარს და ვსეირნობდით. ვაიმე, სანდრო, მე ძაღლივით თუ აიცი რა უნდა ვქნათ? ღონდებთან ავიყვანოთ, იგი ფქურდების ყვალს მიაგნოს. უი, მართლა მეც გავიგე, საწყალი თამარი და ქეთევანი. ვაიმე, საწყალი შინაგან საქმეთა სამინისტრო მაგათი გადამკიდა. იმათ რა შარში გაყვეს თავი. რაო, ბიკი, რა შვები. უშე სალომე, რაღაცა მართალი იყავი, ზეი, მართლა რაღაცა ბოთე ცხოველია რა. ვინ არის ბოთე? ბოთე კი არა, იცი რა ჭკვიანია? ისე სხვათა შორის უკვე მის მაღვიძარას ფუნქციები შეითავსა მაღვიძებს ხოლმე დილით. როგორ და ესე აბობდება მაგიდაზე და რო წავა და გადმოვარდება ხოლმე და ხმაურზე მეღვიძება. ვაიმე, სანდრო, გეხვეწები, დღეს ჩემ გადაცემაში წამოიყვანე და წამოდი შენც. ვაიმე, რა მაგარია. ბიკი, წავიდეთ? კიო. წავიდეთ. ანანო, მეც წამოვალ და დავესწრები. ვაიმე, მაყურებელი რო არის წრება ჩვენთან. გარეთ დავდგები. ვაიმე, რა სალომე, გარეთ ვინ დაგაყენებს, იცი რა ამბავია? მაშინ უფრო გარეთ. ეგრე აქაც კი ხარ და იყავ. წვენი მომიტანე რა. სანდრო, მოდი ხართ ესე იგი. ვაიმე, სანდრო, იცი რა მოვიფიქრე, ახლა გადაცემა დღეს დავამთავროთ ყუზე სიმღერით. მაგარია ძალიან. უზე მიმღერეთ. მართლა დახურავენ იმას. არა გაკეთევან, არა გაკეთება, მე რამდენად უნდა გამაზობინო რა. კარგი, მოხსენ. მოიყვანე, მოვიდე. აკეთ მოვძან. გამარჯობათ. ეიტნაფი ბადრი ხოდელიანი. სერჟანტი ნოდარცი მაგურიძე. ეს ჩაპაა. სად ხართ ახლა ამდენი ხანი? 5 საათის წინ მოხდა დანაშაული და ახლა მოხვედით. აი რა არის? ჩვენ როგორც კი გადმოგწეს, მაშინაც წამოვედით. ეხლა მე რო არ დამერეკა რა, არ უნდა მოსულიყავით, მე თუ დავრეკე და გითხარით სად რა ხდება, ეგრე ყველა იმუშავებს. უნარიულობთ ხალბატონო, თუ რაიმე ძვირფასეულობა ან ფული წაიღეს, აუცილებლად მივაგნებთ. ერთი ქურდებმა მიაგნეს და მეორე თქვენ მიაგნეს. გამარჯობათ. მე ბადრი. ბატონო ბადრი. ბადრი. უკაცრავად ბოდიშვიხტი, აი ამ დაკარგულ ნივთებთან ერთად დაიკარგა ჩემი მობილურის დასატენი ორიგინალი და თუ გაამახვილებთ ჩემს დამტენზე ყურადღებას, მადლობელი დაგრჩებით, მადლობა პატრონს. ბატონო ბადრი. ხო, ბატონო ბადრი, რას ველოდებით, რატომ არ ვიწყებთ გამოძიებას? ალბათ ვიდეო პატრონს ელოდებიან. ეხლა ვიდეო პატრონში ნუ გამომაჭენებთ რა. აბა რისთვის გამოიბრანჭეთ, თამარ? უნერვიულობთ, ვიდეო პატრული არ მოვა. არა. არა. გასაგებია. შედი. და აცადი ამ ადამიანს მუშაობა. კარგით, დავიწყოთ. ის რა ქვია? ეს ეძებს უკვე? ჩაბა. გამარჯობა, მიყურე ჩაბა. აი, ასეთი. აქაც ესე იყო შეკრული ზუსტად და ოღონდ ახალი წვრილი თავი აქვს. ჩაბა, აი უყურე ჩაბა, დაიმახსოვრე ჩაბა, მზად არის. საქმეს მიხედე. სახლის პატრონი რომელია? ჩვენ ვართ. ჩვენ. ყველაფერი მომახსენეთ, ოღონდ ძალიან მოკლედ. ძალიან მოკლედ ესენი
ვერ მოყვებიან. პირველ რიგში მითხარით რა დაკარგეთ? პირველ რიგში მე გეტყვით რა დავკარგე ჩემი საკუთრების დათუნა. ბუდიში. რა დავკარგეთ და ოჯახის სახელი, ღირსება და ავტორიტეტი დავკარგეთ. ფული ხო არ წაუღიათ? არა. ოქრო? არა. მეზობელს ხომ არ დაუნახავს რამე? ფული და ოქრო ვისაც შეჭირდებოდა ჩემი ორიგინალი დამტენი წაიღეს. რატო უნიკალური და მე მომაწიეთ. და მეზობელს არ დაუნახავს არაფერი? გამოდი. გამოდი მეთქი, თიკა. თიკა. გამოდი, ჯერ ვერ შეგიყვანე, ეხლა რა, ვერ გამოგიყვანე. აი, მეზობელი და კითხეთ, ყველაფერს მოგახსენებთ. შენ მოდი. მოდი შენ აქ, მოდი შენ მეზობელი ხარ, მოდი. დაჭინი ბადრი. მადლობ. მე გარეთ მოვძებნი გავალ. გადი. თქვენ ხომ არ შეგიმჩნევიათ რაიმე უცნაური? უკაცრავად ერთი წუთი. ამას ხა ყველაფერი ესმის და გიჯერებთ, ა? დიახ. გიჯერებთ, ხო? დიახ. ჩაბა. სიზეც ჩაბა. ლეჟაც ჩაბა. დამტენი ჩაბა, დამტენი ჩაბა, დამტენი ჩაბა, დამტენი ჩაბა. თქვენ ხომ არ შეგიმჩნევიათ რაიმე უჩვეულო? როგორ არის? ცით ჩვენ ყველანი ერთად ვიყავით პიკნიკზე წასულები. მერე დაგვირეკა მარიკა, ჩამოვედით და ეს ხლონტების ბინა დაგვხვდა გაძარცული და რა ვიცი, მეტი ისეთი არაფერი, რა გითხრათ, სხვა რა ვიცი. არაფერი არ თქვათ, სიტყვები არ არის საჭირო. ბოდიში მე მაპატიეთ, მაგრამ რა არის იცი? მალე თუ არ მიაკვლიეთ ჩემს დამტენს, ხო? ოსეთში თუ გადაიტანეს იმას, ვეგარი პოვიდა. რა ვიცი? ჩაბა გელოდებათ და მეორე ის. კარგით, მე აღარ შეგაწყენთ. ნახვამდის. როგორც კი რამეს გავიგებ, მაშინვე დაგირეკავთ. კარგი. მიდი შენ ვიეხმარე ქეთევას დაალაგებაში. ეხლა რა მინდა გითხრათ, რომ აი ნამდვილად მქონდეს თქვენი იმედი, რომ ამ ყველაფერს გამოიძებთ თუ შევაწუხო ხალხი გზემოთ. არავის შეწუხება არ გინდათ, ყველაფერი კარგად იქნება. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ, ნახოს უკაცრავად ქუდი მჩვდეთ. ჩემი სატენი არ დაგავიწყე. გახსოვდეთ, ცოდეთ. მადლობა პატრონს. მართლა ვინმე თუ ყავს იქ ზემოთ, ა? შევაწუხოთ, აბა რა ვნახოთ ეხლა? ბოლო მობილური სატენი იყო, ის კი არ იყო რაღაცა. უბრალოდ. ეს რამე. ხოდა უთხრა მერე კომბლემ გელს. აბა კბილები დაკრიჭეო. დაკრიჭა მგელმა კბილები და იქ ნახა კომბლემ ჩიჩია. ხოდა დაავლო ხელი თავის კომბლემ და დრუზა. იმდენი ურტყა, სანამ გელმა არ გააღო პირი და იქიდან ასე ცხრები არ გადმოყარა. აი, ხო ხედავ, მარიკა, ეს სისხლიანი მომენტები, ეს ბუცელი გაუჭრა, პანკრეასის თავი დააზიანა, პილორუსი ამოკვეთა რაღაცა, ეს ყველაფერი გამოვტოვე და ბავშვს არ მოასმენინე. ოჩახ ირაკლი, დაამთავრე ხო? არა მარიკუნა, ცოტა დამჩა, მოიცადე? ხოდა წაიყვანა მერე მამიკო ამ კომბლემეს ცხრები თავისთან სახლში, ჩააცვა ყველას ბარსელონას ფორმა და აი ასე ცხოვრობდნენ დიდხანს ჯანმრთელად, ბედნიერად მამიკო და მშვიდობიანად კიდე. მოკლედ ეს ბარსელონა რომ არ გაურიო, არ შეგიძლია, ხო? რა ვქნა მარიკუნა, ასეა და ხო, აბა, ერთი ეგ იყო ეგრე და მეორე ის
წითელქუდა ბარსას თამაშზე რომ მიდიოდა და მგელი რო შეხვდა რეალის ფორმით. რა მაგარი ისტორია გამახსენე რა. ეს მე გავაღო? დაადე. მადლობა. ირა, მოგედი, ირა. ანანო მიმიწვია თავის გადაცემაში კუს სპეციალისტად. ხო და მასწავლე რა რაღაცები. მოიცა, ანანომ რა იუმორისტულად გადააკეთა თავის გადაცემა? ირაკლი. ხო იცი რომ მაგის დანახვაზეც კი ცუდად ხვდები, უთხარი ეხლავე წავიდე აქედან. ვის უთხრა მარიკა კუს თუ სანდროს? ირაკლი. ეს მარიკა სანდროს როგორც ყოველთვის დღესაც უჭერს და ჩვენ როგორც ერთგული მეგობრები უნდა დავუდგეთ გვერდზე მარიკა და უნდა დავეხმაროთ შენ მიდი ახლა შედი წამოწექი მეც ოჩართე მიდი დაისვენე მოусვიდე შონბერგის კვინტეტია იქ მე სანდროს მივხედავ აუ აი ჯიგარი ხარი და მარიკა არ დამეხმარება? როგორ არ დაგვეხმარება მოძებნის ახლა ენციკლოპედიაში შესაბამის ტომს გამოვა და დაგვეხმარება აბა რა სიზავს ესე იგი შენ ხარ კუს სპეციალისტი ხო? აჰა და მე ჩემგან გინდა რა რჩევა ხო? კი ბატონო სანდრო დაიმახსოვრე კუ არის ერთადერთი არსება სამყაროში რომელიც არ დაქცინის არ დაქცინის იმიტომ რომ კუს არ აქვს ყურები და შესაბამისად მას არ ესმის შენი ნათქვამი კარგი ირაკლი რა ცოტა სერიოზულად მე აგიღარ სპეციალისტი ვარ თუ ვინა ვარ კარგი ვიხუმრე ალექსანდრე მაპატიე ესე იგი კარგი სანდრო კუ არის ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ ძველი მაცხოვრებელი ჩვენი პლანეტის უძველეს ოდითგანვე ცხოვრობდა დედამიწაზე იმდენად ძველია რომ უამრავი სახელი არის დაკავშირებული კუსთან აი მაგალითად კუმთი კუმძი კურკა კურაპალატი და კუშნე კიდე კუ გაკუ კუ ჩვეულებრივი კუ ნუ ჩვეულებრივი კუ კარგი ეს ყველაფერი გავიგე მაგრამ თუ ეს უძველესი ხნის არის ჩვენამდე როგორ მოაღწია კარგი კითხვა ლოგიკური დროული ესეთ მეცნიერულ დონეზე დასმული შეკითხვა სანდრო კუ დებს კვერცხებს და ისევ რავდება კარგი ირაკლი რა ქათამი ხო არა კუა ეს კუ რაც მართალია იმას არიჯერებს გამაგიჟებს ეს მართლა კვერცხით რავდება სანდრო ერთ დაყრაზე შეუულია 10-დან 160 კვერცხამდე დადოს 160? ხო საიდან დებს რას უშვები არ გეცოდება ბოდიში ბიკი მე ვიცი რაც უნდა ვთქვა გადაცემაში რომ კუს ძალიან უყვარს როცა ადამიანები უვლიან და ეფერებიან ადამიანებს კიდე უყვართ კუს წვნიანი დაიწყო ბუზუზუზუ კარგი ვიხუმრე ხო შეიძლება რა ესე იგი ხო სანდრო დაიმახსოვრე კუ არსებობს რამდენიმე სახეობის ფაქტობრივად 3 წყლის ხმელეთის და ნინძა კუნინძა კუნინძები მეც გამიგია ეგ ვიცი მაგრამ ჩემი ხმელეთის კუა ხმელეთის კუა აჰა ხმელეთისა კარგი კუზე უამრავი გამონათქვამი და ანდაზა სანდრო აი მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული გავრცელებული კუმფეხი გამოყო მეც ნახირაო ეგ რას ნიშნავს სანდრო და სადაც შენი ადგილი არ არის იქ არ უნდა წახვიდე აი მაგალითად შენ რომ მიდიხარ ანანოს გადაცემაში ეს ანდაზა შენზეც კარგად მიდის არა ჩვეულებრივ და ეგ კუმ დაწერა თუ კუზე დაწერეს აი სანდრო მე ახლა შევალ
მარიკუნას დავეხმარები ენციკლოპედიის მოძებნაში. შენ აქ დამელოდე, შენ და ბიკი არსად არ წახვიდეთ, ასწავლე მაგას მარში ციარული და ის 10-მდე თვლა, რომ ეფექტი მოახდინო იქ. ეირა, კუს ეფექტი, ხო, სანდრო, პირობითად შეგვიძლია დავარქვათ კუს ეფექტი. მართლა არ ვარ კარგად. ესე იგი, როგორც შევთანხმდით, მე დაგეხმარები და თიკას შეგახვედრებ, რომელიც ოვა, ხო ნამდვილად მოვა. აბა როგორ? ხო ჩემ გვერდზე იქნები. ვიცოდი არ მიმატოვა. არავითარ ჩემ გვერდზე ხარ. კი, არავითარ შემთხვევაში. ოღონდ შენც უნდა დამეხმარო ჩემი მობილურის დამტენის მოძებნაში. მოვილაპარაკეთ. გასაგებია? გასაგებია. ხო, იმიტომ რომ ცოტა დრო გაქვს. ისე სანთელი ხომ არ მოვატანინო. მაუცებთ ლეიტენანტო ბადრევი. რა დროს სანთელია? სხვათა შორის ჩემ მობილურზე იფიქრეთ, სხვაზე ნუ ფიქრობ რაფერზე. ფიქრობ. ყურადღება მოიგებთ. თორე ძალიან ცოტა დრო გაქვთ თქო, დარჩენილი როგორც გითხარით, ერთ ხაზია უკვე ჩემი მობილური. დამთავრდება და მე რა ვქნა? ბოდიში. ალო? ხო, თიკა. ხო, ბარში ვარ? კი, გელოდები, მოდი. კარგი. უკაცრავად. ერთი კითხვა მაქვს თქვენთან. ისმენთ. თიკას დაკითხვას რომ მორჩებით. მე სანდროს დაკითხვაში რომ მომეხმაროთ შეიძლება? კი, მოდი. აი, თიკაც მოვიდა. რა ხდება დათო? ეხავე აგიხსნი ყველაფერს. დაჭიქ თიკა. მოკლე. ბადრი, დაჭიქ. ეს მოკლედ თიკა ჯერ დამწყოთ ესე იგი გაცნობით. გაიცანი, ეს არის ლეიტენანტი ბადრი ხვედელიანი. ლეიტენანტი ბადრი. ანუ ბადრი ლეიტენანტი. ჩვენ ხო ვიცნობთ უკვე ერთმანეთს. ხა ვიცნობთ უკვე. იცნობ. ძალიან კარგი თუ იცნობთ. მაგას აჯობეს, წინ გადავწყვი ბაბიჯია. ესე იგი, რატო მოგიყვანე ეხა მე აქ შენ? ბატონ ბადრი ლეიტენანტს აქვს რამოდენიმე კითხვა იმ საქმესთან დაკავშირებით და გადადი ბატონი საქმეზე. კი, მაგრამ მოდი აქ შეიძლება რომ დავკითხოს? აქ შეიძლება კი არა და აუცილებელიც არის. ეხლა აგიხსნი რატომ? ესე იგი, ჩვენმა პატრულმა რაზეც ვხდი მადლობას შეცვალა მეთოდები, დაკითხვის მეთოდები შეცვალა, იმიტომ რომ დაუახლოვდეს უფრო ხალხს. დაუახლოვდეთ? აი, დამემოწმა და რატომ კითხების დროს არ ინერვიულოს პიროვნება მოქალაქეებს. გასაგებია. ამიტომ გადმოიტანეს აქ კი ბატონო, კარგი და დაუსვი კითხვები ბადრს. კარგი. დავიწყოთ. მე თანახმები. დავიწყოთ. დავიწყოთ. სახელი გვარი, სახლის მისამართი და სკაიპის მისამართი. რა? ხუმრობს, ესეც იმ მეთოდის ნაწილია, ეს არის საპატრულო იუმორი, თიკა, დიახ, ესეც უწყობს ხელს დაახლოებას უწყობს ხელს და ეხლა გადავიდეთ საქმეზე ახლოს კითხვებთან ერთად. მადლობა ბატონო. თუ არ ვწდები, თქვენი ნივთებიც დაიკარგა ღონტების. კი, დაიკარგა, მაგრამ ისეთი მნიშვნელოვანი არაფერი არ არის. არ ინერვიულოთ, თქვენ ნივთებს აუცილებლად ვიპოვი. გიყიდის ლეიტენანტი ბადრი. მაშინ სად იყავით ძარცვის დროს? ძარცვის დროს? იყავით პიკნიკზე მეგობრები, როგორც ადრე გითხარით.
ძალიან რომანტიული ალიბია. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. ეს კაი ნათქვამი იყო. მომეწონა, მე წავალ უпростоრეთ დაქტორ. დამტენი. დავრჩები და თქვენ და გლონტები გვერდ ცხოვრობთ და რაიმე ესეთი რაიმე უსწორი ხომ არ გაგიგონიაო? ბადრი. ერთი ეს ხელმორკილები მათხვერა. არ შეიძლება. არ შეიძლება და ჩემი ყოფილაც არ შეიძლება. ხო, კარგი. ისე კი არ შეიძლება, მაგრამ მადლობა ბადრი. მე აქვე ვიქნები, არსად არ მიდირო, აი ამ პარამეტრს დავაკონტროლებ და ამ კვადრატში ვიმოძრავე. აი ესე და ესე. აფერგავა, ესე. ბადრი, აი ბოლოს რაღაცას მეკითხებოდი, ხო მე მგონი? რაიმე ხომ არ გაგიგონია მეთქი. ვაიმე ბადრი, ეხლა გამახსენდა ზუსტად. კარის გატეხვის ხმა გავიგე, იცი როდის? აი გომბორზე რომ გადმოუხვიე. აი ზუსტად მაგ დროს. აბა დიცინარი მაიში ყურადღება არ მივაქცია, მე რას ვიფიქრებდი? ხო, რატომ მიაქცევთ ყურადღებას? და დილით რას აკეთებდით? დილით. პიკნიკზე ხომ მივდიოდით? დილით მომზადებოდი პიკნიკისთვის, ბადრი. და საღამოთი რას აკეთებთ? ბადრი, გეხოცები გასაგების მართლობენ. გამარჯობა ზვირფასო ტელემაყურებელო. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ჩვენი ჯავშნიანი 4ფეხა მეგობრის, სოფლიოში ყველაზე უსაფრთხო ტანკის კუს შესახებ. და ნება მივოძეთ წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის ორი სტუმარი. ეს არის სანდრო და ბატონი გურამი. გამარჯობა. სანდრო თიდავიწყოთ. სანდრო, თუ შეიძლება მოგვიყევით როგორ გაიცანით თქვენი კუ? ანანო, რა დაგემართა, იქ არიყავი? ხო, მაგრამ მაყურებელსაც აინტერესებს. ვიპოვე. აი ასეთი საინტერესო ისტორია. მოვისმინეთ სანდროსა და მისი მეგობარი კუს გაცნობის შესახებ. ბატონო გურამ, ეხლა თქვენ კითხავთ თუ შეიძლება. თქვენ როგორ გაიცანით თქვენი მეგობარი კუ? მე სოფელი მაქვს ქვემო ქართლში და იქ მესტუმრა. პირველად შუაზიური შაპაგანა მეგონა. რა მაგარია თავიდან მეც ეგრე სოკო მეგონა. ბატონო გურამ, თქვენ რეპტილოლოგი ბრძანდებით, კარგად იცნობთ ნიანგის, გველის, ხვლიკის, კუს ცხოვრების წესს. აი თუ შეიძლება მოგვიყევით, როგორია კუს ერთი ჩვეულებრივი დღე? კუ საოცრად ერთგულია. და მთელ ცხოვრებას მხოლოდ ერთ პარტნიორთან ატარებს. რა მაგარია მეც ყავს ეგეთი მეგობრები, ეხლა ბავშვს ელოდებიან, ოღონდ არ იციან ბიჭია თუ გოგო. სანდრო, მადლობა, განაგზეთი. მქონდა შემთხვევა ასეთი, რომ ისა წვილები, ეს რა ქვია, არ დაწვილდნენ, უпростоრად არ გამრავდნენ და ისა რა ქვია, ახალი ცხოვრება დაიწყეს, უпростоრად განქორწინდნენ. რა დამთხოვაა, ეგეთი მეგობარიც ყავს, უკვე მეოთხე ქმარი ყავს. კიდევ დავამატებ, რომ კუ თავისი აგებულებით ნელი ცხოველია საერთოდ და ყოველთვის შთაბეჭდილებას ტოვებს უმოძრაობის შესახებ. სხვათა შორის, ჩემი კუ საკმაოდ აქტიურია ხმელეთზე. იცით ბატონო გურა, ბრეიკ დანსს ეკავს, გიდა გაჩვენოთ? რაღაც? აბა, ბიკი არ შემასვინა, ტიკიტი. წავიდა, ტიკიტი. მოგინებენ რომ ჩვენ სტუდიაში მაყურებლის ზარია. ალბათ კიდევ ბუნების ერთი ქომაგი გვირეკავს. დიახ, ისმენთ, ალო? ალო? დიახ. გამარჯობათ, ეთერში ვარ?
კი, ეთერში გზანდები. მინდა ექსპერტს ვკითხო. დიახ. როგორ ვფიქრობთ, შეუძლია თუ არა კუს ორი ადამიანი დაახლოვოს და მათ შორის არსებული ნაბერწკარი სიყვარულის კოცონად გადააქციოს? მე როგორ არ შეუძლია? ბოდიში თქვენ ყავთ კუ? არა. მაშინ მე გირჩევთ რომ აუცილებლად იყოლიოთ და ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის. კარგად ზარდებოდეთ, განვაგრძოთ. ჰანანო, ამან ბარში ვერ ვკითხა რა ხდებოდა. არა ისე. ბატონო გურამ, აი, ამაზეა ნათქვამი. კუმ ფეხი გამოყო, მეც ნახირაო. თქვენი კუ ძლიერია ფიზიკურად? როგორ გითხრა? გინდა ვაჭხუბოთ? არა მგონია კარგი იდეა იყოს. შეშინდა. რას ქვია შეშინდა? არა ფრისაც არ შეშინებია. უბრალოდ ჩვენ გადაცემაში ჩხუბი სასტიკად აკრძალულია. რას იმ დღეს უყურებდი ვებხვი და ირემი ჩხუბობდნენ როგორ ვებხვი მაგრამ მოერია. ისე სხვათა შორის ბატონო გურამ მე და ჩემი ბიკი ჩხუბობთ ხოლმე. გინდა გაჩვენოთ? ნახე, აბა ბიკი. აია! გამოვთეთ მიკროფონი. აი ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ჩვენ ვისაუბრეთ კუს შესახებ. და ჩვენ შემდეგ გადაცემაში კი ვისაუბრებთ ბუნების ორ მშვენიერ ბინადარ სინდიოფალასა და კრაზანაზე. და ვისაუბრებთ იმაზე, რომ მათმა მეგობრობამ დროს გაუძლო. ძალიან დიდი მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ. კაცო, მთელი ქალაქი მლაცემოს ამან? კარგი რა ირაკლი, მაყურებინე რა გჭი. ვა, რა ჩაარტყა, ვაიმე მოკლა. ირაკლი გააღე რა. მოვდალდით. მოვიდა რეპტილიების დიდი სპეციალისტი. სანდრო, რაკენი, როგორ ჩაიარა გადაცემა? ძალიან კარგად ირა ნახე. გამაჩუქეს ყველაფერი კუს შესახებ. თან რაც ანანო ჩემი ნომერი პირდაპირ ეთერში გამოაცხადა, იცი რამდენი კაცი მირეკავს. ესე იგი, მეკითხებიან აზრს კუზე. თურმე რამდენ ადამიანს უყარებია კუ საქართველოში? აბა. რამე ახალი ხوار გაგიგია პატრონი ხوار შეგვიძლია ჩემთან. ძალიან ბევრი რამე გავიგი ახალი. მაგალითად იცოდი რომ კუ 200 წელზე მეთხას ცოცხლობს. მალო? დიახ. სანდრო ვარ. დიახ. როგორ არა დაგეხმარებით. აი, კაბინეტში შევალ და ახლავე. კითხეთ? დიახ. ჩაიწერეთ. კუ მრავალ სახეობრივი არსებობს. როგორც ასეთი ხმელთა, დიახ, ხმელეთის, ზღვის, კი ბატონო, კუს 290 სახეობრივი. რა დროს კუა? რა დროს კუა? დიახ. ირაკ. აი ხა ჩემო მობილურმა რომ დაიწრებინა. მეთქი შევალ ჩემს ოთახში და დავტენი მეთქი. ერე გამახსენა რომ ჩემი ორიგინალი დამტენი ლაშასროვა თხოვე, მომპარეს. და რო გამახსენდა ხო, კული გამიჩნდა ირაკ. და ახლა ვარ მკვდარი. დათო, რა? ამ სახლში და არა მარტო ამ სახლში. ღლონტებთან, თიკასთან, სადარბაზოში და საერთოდ ამ უბანში. შენ აწი ყველაფერი შენ დამტენს მოგაგონებს. ცოდო ხარ დათო, გაწვალდები, ხო ჯობია წახვიდე აქედან. აი ცოტა ხნით დათო, ცოტა ხნით, 1-2 წლით. ნუ იცინე, რა გელაყურება შენ? მე გული მაქვს გაჩერებული. აი მე ირაკლი, ნახე, დაფარული ნომრი თუ რეკავ. ვის ურეკავ? ალო, სანდრო ბრძანდებით? იცით რა, მე ჩემი ყუს თაობაზე გაწუხებთ. ხამე საშინელი კოშმარები ესიზმრება და თუ შეგიძლიათ დამეხმარეთ რა. რას ეკითხები ახლა გამბოვა და მე მკითხავს თითქოს. უზე მერეკავენ. ხამე კოშმარები აწუხებსო და მაგაზე
წიგნში არ წერია და რა უპასუხო, ჰა? უმღერონ, სანდრო, უმღერონ. გასაგებია, კარგი და რა სიმღერა ჯობია? ოია, რა უმღერო? რა უნდა უმღერო, სანდრო, რა უნდა უმღერო? რა ეს გოგონი შეება თვალება. ვაიმე, ეგ რომელია ვერ გავიხსენეთ, თუ შეიძლება მიმღერეთ და გამახსენეთ რა. ცოტა ხმამაღლა რა არ მესმის გთხოვთ. რამე ხომ არ გაგიგია თქო ახალი მისაო. არაფერი. აუ ირაკლი მიიწიერა და აქ დამსვი რა. აქ ვერ დაждები? აუ ხო იცი რომ გაგქურდეს და განადგურებული ვარ. უკაცრავად. დაბძანდით ხალბატონო თამარ. ვაიმე თამარ, როგორ აეწყო ეს ყველაფერი რა? ჯერ ნატოზე არაო? მერე ის პანგიმუნის განცხადება? ეხა ეს შენი ბინის საბავია გაგიჟებული. აუ ირაკლი მომეცი რა წყალი. ხო იცი რომ გაგქურდეს და განადგურებული ვარ. მიდი თამარ, მიდი. მე ეს ჭიქა არ წაუღიათ. გავიტან მერე ამას. ვაიმე თამარ, როგორ ნერვიულობ? რამდენი წლის? ესე იგი შრომა ჩაგეყარათ წყალში რა. ერთი ხელის მოსმით წაიღეს ყველაფერი. ხა თავიდან უნდა გაიწყო თამარ ეს გაიტანე. მერე შემოდი ის გაიტანე. თიკა. მომეცი რა პულტი რა საინფორმაციოს ვუყურებ. აუ ირაკლი ხო იცი რომ გაგქურდეს და განადგურებული ვარ. ირაკლი. გეხვეწები რა, ჩემთან შედი ოთახში და ჩუსტები გამომიტან. აი მე ირაკლი გეხვეწები, ნუ მეყური ხარ. ხო იცი არა, თამარს გაუქურდეს ბინა და განადგურებულია. ედი. განადგურებულია. ალო. ხო გოგი, ხო მე ვარ. ხო, არა ჯერ არაფერი. არც დამტენზე. პიკნიკზე ვიყავით და მარიკამ დარეკა სასწრაფოდ ჩამოდითო. რა ვიცოდი, ხო. ხო იუზა. არაფერი. რა და ვისო პიკნიკზე ვიყავით. ხო, კარგი. ხო მოგი, რამდენჯერ უნდა მოგიყვე დეტალურად, გოგი, რამდენჯერ? მოგიყვები ახლა მაცადე, აბა. მოიცა თამარ. ერთი წუთი გოგი. ხო და ხო ვიყავით პიკნიკზე და ამათმა შეწვეს მწვადები, მერე რაღაცა შეძრუნდნენ კარებს, მომიშალეს ნერვები, საერთოდ არ უნდა წავსულიყავი. მერე დარეკა მარიკამ რაღაცა უცნაური შეცვლილი ხმით და ახლა არის შემობძანე. როგორც სამართალი გვეუბნება ისე იყოს, შემობძანე. მიბძანდი. საღამოშვიდობისა. გახსნეს საქმე ბიჭებმა. აწილი ნივთები ამოღებულია. დამნაშავეები პასუხისგებაში მივეცით. რა? მიეცით? დიახ. ახერ ამალი ისწავლა ჩემი ტერმინები. ეს დაბრუნებული ნივთები ხა აქ შემოიტანა ყველა. თამარ, ვაიმე, ვიცი რამდენი ვეხვე წეგებიცები ვემუდარე, მაგრამ არ დამიჯერა ჯერ სათხარ იქ შედიოდა და ძლივს გადავაფიქრეთ. იქ უნდოდა ვაიმე, რა ხარადა, ვიცი რა, მიმეორებდა, ყოველწუთას მიმეორებდა, არა, როგორც სამართალი გვეუბნებაო, მოწმეების დასწრებით უნდა გადმოგცეთო. ვაიმე, აღარ შემიცით. დაიჭირეთ გურდები. შედი ეხლა გადი იგი დაცადი ამ ადამიანს მუშაობა. თქვენ ვალდებული ხართ, თქვენი სამსახურეობრივი მოვალეობა შეასრულოთ ეს. დავიწყოთ. ეს თებში? ვაიმე, ეს არის ჩემი თებში, დიდი მადლობა. რა კარგია, ის შეგვიძლია. მე. მაგვიძარა. მაგვიძარა. ჩემი მაგვიძარა. მე შეთან მეგონა და მე შეთან მეგონა.
მიქსერი. მარიკას მიქსერი. როიცოდე რამდენს ეძებდა ჩემი მეუღლე ამ მიქსერს? ბატონო ის ლეიტენანტო. ბადრი, დიახ, მადლობა რომ იპოვეთ. თამბი. ეს რა არის? ჩემი თამბი, რა მნიშვნელობა ქონდა ახლა ქურდები წაიღებდნენ ყველაფერს თუ ესე? ჩემიც არ არის, ჩემია დამტენი. მე რა ვიცი ვისია? ჩემიც არ არის, დავიშერო მონტებისაა. ეს ჩემია. ვაიმე, თქვენც გაქურდეს? არა, უბრალოდ ჩანთაში ჩავდე შესანახად. ეს თქვენ. ვაიმე. დიდი მადლობა. მანჩენე. გაუხსნია ბიჭს დანაშაული. დათო დალევის სუნი მწევი. კარგი რა ირაკლია. რა დალებით და გული მაგაჩენებული რა. მე და ბოლოს ეს ორი დამტენი ჩამოვართვით, შენი რომელია, ოღონდ არ ვიცი. აი აქ მომწერეთ თუ შეიძლება. ირაკლი. რა ვქნა ახლა როგორ გამორჩიო რომელია ახლა ორიგინალი? ჰა? არა ორიგინალი, ძვედავტენო ახლა ჩემი ტელეფონი ხო რა ვიცი რა მოვა, ჰა? არ მითხარი ახლა რომელია ორიგინალი და რომელი არა? ჰა? ეს ვიდეო დაგიდე მე, ჰა? საერთოდ არ მითხრა თქვენი დამტენი, მე კიდე თქვენი იმედი მე მადლობა პატრონს. ირა. კუ მართლა დაფრინა? რა ვიცი სანდრო, რა ვიცი, აქ პოლიციის ოფიცერია, აქ კითხე, გინახავთ თქვენ კურო დაფრინავდეს? არა. აქ ახართ ყველა? ხო. ირაკლი. აი ეს ვიპოვე ახლა ჩემთან, არ მოუპარავთ, დათოს მიეცი მე რა. აჰა, დადე. ეგრა. ეს ამოიღეს. დანაშაული. აჰა. იპოვე? ჩემი კარგი რა ხალხო, კარგი რა. ოშ მე მოვლობდი ახლა სამშაიპოვი დამტომ. ჩალეთი მე გაფუძნები ხა. გული მაგაჩი გასხლომაზე რა. არ ჩამეტი და მე მეტი რა. ეხა სამი ეძები კიდე ორი სხვა. ალო, გამარჯობა, ზოო მაღაზია? რა მაინტერესებს იცით? აი რომ ამბობენ შინაურ ცხოველებზე პატრონის თვისებები გადადისო. დიახ, აი პირიქით თუ შეიძლება რომ მოხდეს. აჰა, შეიძლება? ანუ თუ ცხოველი შეყვარებულია? აჰა, გადადის. მაშინ მე კუმინდა შევიძინო. დიახ, დედრი, სიმპათიური. დიახ, რა ვიცი, ვიფიქრე იქნებ სანდროზეც გადავიდეს მეთქი. არა, სანდრო არა, ბიკი ჰქვია. ტყიდან. დიახ. ის ლონდონიდან.